بناتي زوين كاع سلالم ناري هنا كوتاشي ცენტრალურ ბახში საპირფარეშოს გახსნას ითხოვენ. მოქალაქეთა მიმართვით პრობლემა ჟურნალისტებთან პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარის მოადგილემ მხატრულად გააჟღერა და მერიას მათ სხვირწინ არსებული პრობლემის გადაჭრისკენ მოუწოდა. არა პრობლემა, წინა მერს 9 ბრიფინგის შემდეგ გავაკეთებიეთ და ასე თუ ისე მუშაობდა და იმდენად უსუსური არიან ქალაქის მართვა კი არა ტუალეტის მართვა არ შეუძლიათ. და მის ბალკონ აი მისი აივნის წინ მისი ფანჯრებიდან ქალაქის მერის ფანჯრიდან ჩანს როგორ შარდავენ ადამიანები აი აქ ამ ბაღში ამ ტუალეტის გარშემო მისი ფანჯრებიდან ჩანს სადმე რო იყოს კიდო მესმის ხუთკაბიგიანი იყოს ათკაბიგიანი არაფერს არ უნდა და გარემონტება და კარგი იქნება სიცხელია ქუთაისისა ქუთაისისა ეგეა სიცხელი და თქვენი იმედი გვაქვს რომ ყველას მიაწვინოთ ხმა საბერფარიშოს გახსნას ერთხოს მოსახლეობა. მათი განმარტებით იგი საჭიროა როგორც ადგილობრივი მოსახლეობისათვის, ისე ტურისტებისათვის. ქანე უნდა ანტისანიტარია რო შექმნან ისევე. ტუალეტის დაკეტვა როგორ შეიძლებოდა მითხარი ერთ ჯერ რამოდენიმე წლები არ იყო ტუალეტი და რამე აქციები ტარდება, კონცერტები ტარდება, ხალხი იყრის თავს. ბავშვები ყავენ მოყვანილი საწე იყვნენ საწევიდეს ბაზარი საღამოს დაგეტილია მეტი სად უნდა წახვიდე მითხრა როგორ შეიძლება ეგე ბიჭო ტვინი არა აქ თავში ამ ხალხს უბა და ხალხი ითხოვს რომ ტუალეტი გააკეთონო ლახა დღეში არიან ხალხი ბუთმი აღარ ღირს აქან მოდი თელი ეგენი და ქეჩით რა ხდება კარეშები ნუსაშველოა შენ დაიკეთო თუ ტუალეტი გაიხარდება დერე ცოცოდ არ ვარ თქანა ხალხი რა დღესია იცი? სულ ტილტილი ტვიდია ლაკიდან. თუ კაცება გაკეთებს, ეს ლაი იყო მაგი. როგორც უკვე მეგატივის რესპონდენტებმა აღნიშნეს ქუთაისის ცენტრალურ ბაღში არსებული საპირფარეშო დიდი ხნის განმავლობაში უფუნქციო იყო და გასულ წელს გაიხსნა. თუმცა რამდენიმე თვია საპირფარეშო კვლავ დაკეტეს. მერიაში მოსახლეობის მოთხოვნის საპასუხოდ კი აცხადებენ, რომ საზოგადოებრივი საპირფარეშოს მოწესრიგებაზე ზრუნვა მომდევნო კვირიდან დაიწყება. ასე თუ ისე პრობლემა რომ აქტუალურია, ეს ნათლად ჩანს თუნდაც იქედან, რომ მოქალაქეთა მხრიდან წამოსულ ინიციატივებს შორის ქუთაისის საპირფარეშოს მოწესრიგების საკითხი სამ საბოლოო წინადადებას შორის გავიდა. თამარ ქავთარაძე და მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.